Ოცეცრის მირიან კაპანაძე სასულიერო სემინარიის სტუდენტია. Სულ ცოტახნის კლინიკა გულში სასწრაფო ოპერაცია გაუკეთდა. დიაგნოზით ბარძაყის ვენის ფლოტირებადი თრომბი, რაც იმას ნიშნავს, რომ ფეხის არეში მოძრაობა თრომბა ფილტვის იმპაქტი გამოიწვია. Ფეხში ბარძაყის ვენაში არის მოძრავი თრომბი, რომლის ნაწილიც ფრაგმენტიც წავიდა ფილტვის არტერიაში და ამას მოყვა შემდგომი გართულება ფილტვის ინფარქტი. Თრომბი მქონდა შემოწუხა. Mirian's trombi moulodnelad ganuvitharda. Deda Marina Kapanadze atskhadebs, rom miukhedevad imisa, rom is sastrapo saoperatsio iqo, sva klinikebma pulis ar khonis gamo operatsiaze uari utkhres. Უფლობით იმ წუთში ოპერაცია არ გაუკეთესო. Ტრომბი ისეთი რამეა, იმ წუთში უნდა გაკეთებულიყო ოპერაცია. Გადავიღე ტომოგრაფია, რომელიც ღირს 450 ლარი. Მოვედი ბატონ ველიასთან და სასტრაფო საოპერაციო არის. Mirianis მკურნალობა, ოპერაცია და სხვა ხარჯები დაახლოებით 6000 ლარს აღწევს. 3000 ლარად ღირებული ოპერაცია, 450 ლარად ღირებული ტომოგრაფია. Ამას კი სტაციონარის 90 ლარი ემატება ყოველდღიურად. Mirianმა კლინიკაში უკვე 5 დღე დაყო და კიდევ დაახლოებით 2 კვირა საავადმყოფოში უნდა გაატაროს, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ სტაციონარის თანხა თითქმის 2000 ლარს მიაღწევს. Mirianის დედა ეკლესიაში მესანთლედ მუშაობს და ოჯახისთვის ეს ერთადერთი შემოსავალია. Ამიტომ ხარჯების დაფარვა ნათესავების და მეზობლების დახმარებით მოახერხეს. Masă ჯანდაცვის არანაირი პროგრამა არ ვრცელდება. Მიუხედავად იმისა, რომ Mirian's ტკივილები აწუხებს, მდგომარეობა სტაბილური და დამაკმაყოფილებელია. Დაავადება შემდგომ მკურნალობას და მეთვალყურეობას საჭიროებს. Სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადებებში წამყვანი ადგილი გულის დაავადებებს უჭირავს. Გულის ქირურგიის სახელმწიფო პროგრამაში ჯერ კიდევ 2008 წელს ასაკი განსაზღვრული არ იყო. ასაკობრივი ბარიერი 2009 წლიდან ჩნდება. Programit მოსარგებლეები არიან 50 წლის და მეტი ასაკის საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც ესაჭიროებათ კარდიოქირურგიული მკურნალობა. 60 წლის და მეტი ასაკის მოქალაქეები, რომლებსაც ესაჭიროებათ კორონარული ანგიოპლასტიკა. Გულის თანდაყოლილი მანკით დაავადებული საქართველოს მოქალაქეები, რომელთაც ესაჭიროებათ კარდიოქირურგიული მკურნალობა. Დასანანია ის, რომ 60 წლის ზემოთ არის პაციენტებში და ეხლა აორტოკორონარულ შუნტირება 50 წლამდე დაწიეს, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. Ვინაიდან როგორც გითხარით, ეს დაავადება გაახალგაზრდა და ამ ახალგაზრდებს უხდებათ მთლიანად თანხის გადახდა, იმიტომ რომ ასაკის გამო სახელმწიფო ვერ აფინანსებს ამას. ამას უნდა გადახედვა აუცილებლად, ასაკის ბარიერი მოხსნილი უნდა იყოს. Procentulat იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც გულის ზოგიერთი იშემიური და რევმატული დაავადებებით არიან ავად და დაფინანსებაში ვერ ხვდებიან ასეთია. Სტენოკარდია ანგინა პექტორის დიაგნოზით 60 წლამდე 3456 დაავადებულია რეგისტრირებული, რაც საერთო რაოდენობის დაახლოებით 35% შეადგენს. Არასტაბილური სტენოკარდიით დაავადებულთა დიდი წილი 60 წლამდე ასაკობრივ ჭრილში ჯდება და სულ რეგისტრირებულთა რაოდენობის 40% შეადგენს. Gulis kronikuli ishemiuri daavadebebis statistikit 18-dan 59 წლის ჩათვლით ასაკობრივ ჭილში საერთო რეგისტრირებული რაოდენობის 20% 4205 დაავადებული ხდება. Programis biugeti 2010 წელს 8,659,500 ლარი იყო. 2011 წელს კი თითქმის 2 მილიონი შემცირდა და 6,801,300 ლარი იქნება. Ექსპერტები აცხადებენ, რომ ოპერაცია და მკურნალობა ძვირადღირებულია. Არსებული ბიუჯეტი კი მცირეა და მალე იწურება. Ამიტომ პროგრამით განსაზღვრული სეგმენტიც კი ზოგჯერ დაფინანსების გარეშე რჩება. Არ არის საკმარისი ნამდვილად. Არც იმ სეგმენტისთვის. Არა, იმ სეგმენტისთვისაც არ არის. Იმიტომ რიქში უდგება ჩემი პაციენტების დგომა, როდის იქნება ოპერაცია და როგორ შეიძლება გული თავამტყოფი, რომელსაც ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას რიქში ჩააბარა. Დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის 2009 წლის სტატისტიკური მონაცემებით სიკვდილიანობის ძირითადი მიზეზების მიხედვით 55%-ით სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადებები დომინირებს. Რომ თანხები დაიზოგოს და აი ამ ქირურგიულ ჩარევებს პრევენცია, პროფილაქტიკაზე უნდა დაეხარჯოს თანხები. Ცხოვრების ჯანსაღი წესი უნდა დამკვიდრდეს და პროფილაქტიკური გასინჯვები უნდა იყოს. Poliklinikებში, ამბულატორიებში უფასო. Პროფილაქტიკა ჩვენთან არის ძალიან დაბალ დონეზე. Ამიტომ ამდენი დაავადებული გულის შემირ დაავადებით. Სისხლის მიმოქცევის სისტემის ავადმყოფობებში მოსახლეობის სტატისტიკა ოფიციალური მონაცემებით ასე გამოიყურება. 2007 წელს 71000, 2008 წელს 74000, ხოლო 2009 წელს 96000.
Radicaluri mastocomii, simțindu-i meure stadii diagnozit, ormul de otritris Nino Doluzașus, s-a strapat oncologiuri operația Gaugeta. Sușem tăuit armova cine, este camțua, gerdisareși, tăheli roșeva, nu, amunștarul, zalien, cam agrebul în conta, coerțhis doneze, albat coerțhis somis doneze. Mașinile mi-au găsit hekims, sunt oncologiuri, patongia nemsadzes. Da, analize bise de gata, acum ochitaro sa operatio vigavi. Nino Doluzașuri s-a jachit hutit euri sa ganșet geba, tumsa șemu sa uris erta de țaros, misi meoglis ara stabiluri helpasi țarmuat gens. Calbatoni Nino ați hadeps ro misi operația, analize bide ola sa cire procedura, sa mi-a tas larze meditajda. Aseti harjiki misi o jachit satuis sa kmo didit urti ego. Amito mes harjibi strulat sa zorgaret în țorebma, mismat mamgada i hada. Avat opovam de punșa optima gram, mere mi trezro arșeile, ba nu e cu situe mai insunda heli arunda amuzrao, mi trezro ara cicla și ceau paze uarit. Nu ara peri arunda game gete bine pacte urat, arunda gava geto. Am jamet doar umușevar. Oncologiuri pacientebi s-a tuit საქართველოში, oncologiuri dava de bata diagnosticise da curnalubi sahamtipo programa funcționireps. Programa și asa cobriu barieri orieta strațului din Cindeba, dar programul este mosar geblebi, debi în baușebi. Asa vei samuțit lista metia sa isa cartulos mokala kebi. Experte biscmit kiboti adamieni ziritadat ormuțidan samuț lam deavat deba. Ciandasus oncologiul programa și chiahnișnului asa cobriu risc cu picatualiți nebuliararis. Statisticul imunat se mobit sa cartulos și ormuțidan samuț lam de asa cobriu cerul și exas ormuțiatas asikali hudeba. Calbeton Ninos ciandățuis programa Arșeeho. Isahamzi posmier gansazrul asak obriusvars berak magopilebda. Manusahsrobis gamo chimioterapiis cursis gavla vegarșețlo, romelic ekima profilaktikis miznit daunishna. Maserti sruli cursi e saciroeboda romelic hirebulebac atasilaria. Se auțilebat oil extoșert, ma insunda miwak itromagra. Este sanheptan ali dacă o șirebuli rogoțicit, da, gergerobit uermivtivar. Soplioși calis oncologiul dava de bepșorist, ampaniat gilim kerdiski bosucirafs. Polotit lizganmaloba și sardzeve girculebis, autusebieni simsinuri dava de bepșim tchobis ritsui, ormuci procentit gaizarda. Kalta autusebieni simsinuri dava de bepșim irolat gilze, odzda texmeti procentit, sakartuolșit sardzeve girculebis kibua. Oncologiul programis biugetma orietas atcels, huti milion exas ormuzda ciudmetiatas otrasi larișiat gina. Programis biugeti orietas tertmetcelsat utsulil darceba. Სახელმწიფოს მიერ მკურნალობის თანადაფინანსება ოფიციალური მონაცემებით 70% შეადგენს, პაციენტი კი თანხის 30% იხდის. Programașii mititebulia rom mamologiuri operația atas as utdati la rigers. Saidanat șudas ormuzdat la sahemci poparaus. Samas otmuzlarski pacienti stanagadahta șiadges. Akari saubari standardul operația. Rodesat sararis chartulia chimioterapie, ans chirurterapie, da, se șemdec. Este standardul operația. Mastectomia s-a zahit, ce înseamnă? Radicalul mastectomia. Სახელმწიფო პროგრამაში არ არის გათვალისწინებული ოპერაციამდელი ანალიზები. ოპერაციის შემდგომ თელითვის განმავლობაში ყოველდღიურად საჭირო გადახოვები, რომლის საცალო ღირებულება 20 ლარს შეადგენს. Ამას კი სტაციონალური მომსახურების 100 ლარი და კიდევ მრავალი სხვა ხარჯი ემატება. Იმ შემთხვევაში თუ ადამიანი ასაკობრივ ზღვარს აკმაყოფილებს, ბიუჯეტი მას ქიმიოთერაპიის მხოლოდ ერთი კურსის 50%-ს უფინანსებს. Არადა პაციენტს შესაძლოა 10-12 კურსი დასჭირდეს, თუ კი დაავადება შორს წასული და გართულებულია. Ექიმები აცხადებენ, რომ პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე შესაძლოა მისი მკურნალობა რამდენიმე 1000 ლარიც დაჭდეს. Ის ბიუჯეტი, რომელიც ონკოლოგისტვის არის გამოყოფილი, რასაკვირველი არ არის საკმარისი. Და ეს ბიუჯეტი ფარავს 60 წელს ზემოთ და ბავშვების პროგრამას. Რა შეეხება შუალედს? Შუალედში თუ ადამიანი დაზღვეულია, მაშინ სადაზღვეო კომპანიამ უნდა დაფაროს, თუ ადამიანი უნწეთა პროგრამაშია შეტანილი და ეს მათი რიცხვი დამეთანხმეთ, რომ დიდია, მაშინ მთლიანად უნწეთა პროგრამა ფარავს. Თუმცა როგორც კლინიცისტი ონკოლოგი, რომელიც ქირურგიაში მოღვაწეობ, მე შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ დიდია იმ ხალხის რაოდენობა, ვინც ვერ ხვდება აი ამ ვერცეთ კატეგორიაში. Და მათ უწევთ ამის გადახდა. Ეს მათთვის საკმაოდ მძიმე თვირთია. Parlamentul ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ თოიძე აცხადებს, რომ ონკოლოგიის სფეროში მოთხოვნის სრულად დასაკმაყოფილებლად საქართველოს საკმარისი რესურსები არ გააჩნია.
Oi, misatvis, rom oncologiis tliani motkhomileba sakartveloshi da dakmaqopildes saqiroa chven jandatsvit byudzhetshi rats tanxebi gvak titkmis orjer imaze upro meti risi sashvaleba jerjerobit sakartvelos ar gaachnia. Oficialuri statistici, საქართველოში მკერდის კიბოს დიაგნოზის დადგენიდან 5 წლის შემდეგ სიცოცხლის ქალების მხოლოდ 50% ინარჩუნებს. მაშინ როცა განვითარებულ ქვეყნებში იგივე მაჩვენებელი 80% შეადგენს. Statisticuri მონაცემების მიხედვით, საქართველოში სარძევე ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნის შემთხვევათა დაახლოებით 8% დაავადების პირველ, 33% მეორე, ხოლო 59% მესამე და მეოთხე სტადიებზე გამოვლინდა. Მძიმე სურათი სიმსივნეების ზოგად სტატისტიკაშიც ნარჩუნდება. 2009 წლის მონაცემებით ავთვისებიანი სიმსივნეების ახალი შემთხვევების დაახლოებით 24% დაავადების პირველ და მეორე სტადიებზე, 25% მესამე, ხოლო 49% მეოთხე სტადიაზე გამოვლინდა. როგორც წესი ჩვენ ვახერხებთ იმას, რომ ძირითადად პაციენტები პირველ, მეორე, მესამე სტადიაშიც კი ცოცხლობენ დიდხანს და რაც შეეხება მეოთხე სტადიას, რა თქმა უნდა, ეს უფრო ფატალური მომენტია, რა თქმა უნდა, აქ უფრო მეტად არის ძირითადად საუბარი სიცოცხლის გახანძლივებაზე და სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებაზე. Ექიმები თვლიან, რომ დაავადების სიმპტომების ცოდნის დეფიციტით, ინფორმაციის სიმცირით და ხშირ შემთხვევაში მძიმე სოციალური მდგომარეობით არის განპირობებული ის ფაქტი, რომ დაავადებათა დიაგნოსტიკა როგორც წესი გვიან და უკურნებელ სტადიაზე ხდება. პრინციპში პაციენტის გამოკვლევა დიდი მნიშვნელობა პრევენციულ უზრუნველყოფაში იქნება გამოდენილი, რომ ონკოლოგიური დაავადება აი დღეს არ თქვა დღეს კარგად არის და ხვალ მეორე დღეს არ აჩნდება. Ამას გარკვეული პერიოდი და რამდენიმე წელიწადი გჭირდება, რომ ონკოლოგიური პათოლოგია ჩამოყალიბდეს. Am შენობაში მედიკოსები სწორედ პრევენციისა და სკრინინგის მიმართულებით მუშაობენ. საქართველოს სკრინინგის ეროვნული ცენტრი 2008 წლიდან ფუნქციონირებს. Ექსპერტები აცხადებენ, რომ სკრინინგი როგორც მოსახლეობას, ასევე სახელმწიფოს გაცილებით იაფი დაუჯდება, ვიდრე უკვე დაავადებულის მკურნალობა. Პრაქტიკულად სრული განკურნება არის შესაძლებელი ადრეული კიბოს შემთხვევაში, ნებისმიერი ლოკალიზაციის კიბოს დროს. Ეროვნულ ცენტრში 40-დან 70 წლამდე ქალბატონებისათვის მკერდის კიბოს სკრინინგი, 25-დან 75 წლამდე ქალბატონებისათვის საშვილოსნო სხელის, 50-დან 70 წლამდე მამაკაცების პროსტატის და 50-დან 70 წლამდე ორივე სქესისათვის მსხვილნაწლავის სკრინინგი ტარდება. Ეს ხარჯები ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტიდან ფინანსდება. Დედაქალაქის გარდა აღნიშნული მომსახურებები უფასოა აჭარის, იმერეთის, ქვემო ქართლისა და კახეთის რეგიონებში, სადაც ხარჯები ცენტრალური ბიუჯეტიდან იფარება. Მათთვის, ვინც ცენტრის ასაკობრივ ზღვარს ვერ აკმაყოფილებს, ფასები შემდეგნაირია: მკერდის კიბოს სკრინინგი 24 ლარი, საშვილოსნო სყელი 20 ლარი, პროსტატა 15, მსხვილნაწლავის სკრინინგი კი 16 ლარი ღირს. Ჩვენ პირიქით ფიქრობთ, რომ ხელმისაწვდომობა გაიზარდოს, რომ გაფართოვდეს გეოგრაფიული არეალი თბილისში კიდევ დამატებითი ცენტრების გახსნით და რაც თავარია მოხდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით ამის გაფართოვება. Მაშინ რასაკვირველია ბიუჯეტი არ იქნება საკმარისი. ეროვნული სკრინინგ ცენტრის ბიუჯეტი 2011 წელს 1,225,000 ლარით განისაზღვრა. Როგორც ცენტრში აცხადებენ, არსებული ბიუჯეტი მიზნობრივი ჯგუფის მხოლოდ 25%-ის დაფარვის საშუალებას იძლევა. მაშინ როცა განვითარებულ ქვეყნებში სკრინინგის ხელმისაწვდომობა მიზნობრივი ჯგუფის დაახლოებით 70-80% შეადგენს. Საქართველოში ჯანდაცვის სისტემაში ბავშვებისთვის, ასევე 60 წლის და მეტი ასაკის პაციენტებისათვის ფუნქციონირებს სახელმწიფო დაფინანსების ჯანდაცვის პროგრამები. 3-დან 60 წლამდე ასაკობრივი სეგმენტისათვის კი სახელმწიფომ 5-ლარიანი დაზღვევა შექმნა. Გაუნაკლის წარმოადგენს სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი მოსახლეობა, რომლისთვისაც განსხვავებული ტიპის დაზღვევა მოქმედებს. ჩვენ გამოდივართ ახალ ინიციატივით, შევქმნათ ხელმისაწვდომი დაზღვევის ახალი სახელმწიფო პროგრამა სახელმწიფო თანადაფინანსებით. Orieta scăzris pirvali martidan 20 ივნისის ჩათვლით, ყველა მსურველს შეუძლია შეიძინოს იაფი სადაზღვევო პაკეტი და ერთი წლის მანძილზე 20 ლარზე ნაკლებად მიიღოს 8000 ლარის სამედიცინო მომსახურეობა. Პროგრამის მონაწილე შეიძლება გახდეს 3-დან 60 წლამდე ასაკის ნებისმიერი მოქალაქე, გარდა სახელმწიფო სახსრებით უკვე დაზღვეული პირებისა. Პროგრამის ბიუჯეტი განისაზღვრება 11,750,000 ლარით, დათქვამია პროგრამაში. ხუთლარიანი დაზღვევა, ეგრეთ წოდებული იაფი დაზღვევა, ქვეყანაში შემოღებულ იქნა იმის გამო, რომ პრაქტიკულად გაჩნდა ქვეყანაში ვაკუუმი საზოგადოებისთვის სამედიცინო სერვისების მიწოდების თვალსაზრისით. ჩვენ ვერაფრით ვერ გვექნება იმის ილუზია, რომ ვთქვათ,
სერვისული პროგრამის, რომელიც პარავდა, ვთქვათ, ონკოლოგიას, პარავდა კარდიოქირურგიას, იმის ჩანაცვლება მომხდარიყო იაფი დაზღვევით უშუალოდ, რომელიც საკმაოდ ლიმიტირებულად ფარავდა მარტო ურგენტულ შემთხვევებს. Საминистроს თავდაპირველი გათვლებით დაახლოებით 9.5 მილიონი ადამიანი უნდა დაზღვეულიყო, თუმცა შედეგად მხოლოდ 120.000 ადამიანი დაეზღვა. Programul zustat erti celii funcționira. Orietas atels dazgoului asociatasi ademien dengi, momdem noțels imave servisit, mașiroță sahăm cipo subsidireba dasrulda, ramdenime ateulma ademien mai sargebla. Me dau sau de kitho asesero, asociatasi ca ciro șevida sistemași. Vin gamo i ena e șesfla, me orețels, roța mohsnili ho, cu subsidireba, magram ademieni ho, cu sistemis națili ho, vin gamo i ena, imi s-a tăsio sistemași, dam cu idrebuli ho. Da, ეს არის ძალიან ცოტა. Ateulem. Realurat am dazgoevam arts sazogadoebas, arts titoul mokhalakes da arts zogadat sadazgoe kulturas realurat sheileba itkvas arts araperi ar shemata. Tumtsa rogorc aghmoshta gatla arastori iqo sabolo shedegidan gamomdinari im tvalsazits rom sakhmtsipom am proektis dafinanseba shetsqita. Orietas tertmetitlis biugeci, hutlariani, iapidas hova aharmohta. Samidan samut slamdeasak is ismokalake, birumlebit, jandacis program, psihatolis inebuli ara, ahla hutlariani, iapidas hovis gareșet starchnen. Asamus de tormetitlis pensioneri, mama romelicari, sastraposa operatio. Diagnozit orhrui disalaziuri coxartrozi, ucers mudra oba de ganitlis causat list kivileps. Tu saham cipos gacnia raime berketebi imistuis, rom daeh maros tauis mokalakes, romelic otmud de hutlariani pensiit, veraherhebst kivilebis ga ucebas, da mehmaret. Am cerilit, ia gam cemlidzem jandacui sa ministros mimarta, rata operatii satui saciro tanha, ecusiatas orasilari, klinikis angarește gadaeritsha. Mama sucă, titkmis o trițelia, rad stați o heps, stava de pe, dava de pe scuia, orhrivi, coxartrozi, rad să gamo i hate bai mașini, ori menci barzakis, menci barzakis, ori sahet suliliu. Urna loba, am să ne cauși rebit, harciat are biara neri, uitrai chimaru, e sari spirda prisa operațiu, e urna loba sa are cum de bare. Ზალგამცემ ლიძე პენსიონერია და ზესტაფონის რაიონში მარტო ცხოვრობს. Მისი არც ერთი შვილი არ მუშაობს. Ერთადერთი შემოსავალი სიძის არასტაბილური ხელფასია, რის გამოც ბანკში სესხის აღება ვერ მოახერხეს. ტკივილის გაყუჩების ერთადერთ საშუალებად კი ოპერაცია რჩება. ბარდაში როი ის არის ჩვენ, კოჩი რაღაცა. არის დაცილებული ამ ხელა. Და არის მარილები ამოდელი შეცვლა. Როშდები, ვეღარძგები, დავწები მიწის დადგომა. Mere, ce patara, patara, care din acasă, de uzine, matavis, e trivis, ca am mers, am zis. Zalgam cem lize dazgoul iar arisrat ga sa dazgoul asax gada cile bulia. Isa se ver mohta sigari bizuars comotrop, socialura dauțolta ertian bazași. Ciandățui sa ministrom Kalbaton ia strovna arda agma opila. Sa ministroși șemosului individualului tchovnebis moțuloba, sam cuharotum cotrat agimat eba reperaluri dahmarebis orietas atitli sahamcipo programe bisatuz gamokopil pinasul resurs. Riz gamoc, amet abze moklebuli vart koni tchovnis dagma opilebis șesac leblobas. Mam ca lus. Așa milie meu. Programis mosargebleta șoris arian, reperaluri programa 3 milion oras 25.000 ekusasilari. Sakartvelos khelisuplebis umagles tanamdobobis pirta gadaudebeli samedicino dakhmareba 468.360 lari. Aseve sakartvelos khelisuplebis umagles tanamdobobis pirta da mati ojakhis tsertva gegmiuri samedicino dakhmareba 307.962 lari. Qopili umaglesi politikuri tanamdobobis pirebis ojakhis tsertva samedicino dazghovis komponenti 5000 lari da kidev ramdenime komponenti. Ჯანდაცვის რეფერალური პროგრამით მოქალაქეების ინდივიდუალური თხოვნები სპეციალური კომისიის მიერ განიხილება. Ორი ერთი და იგივე დაავადების შემთხვევაში კომისიის გადასაწყვეტია, რომელი მოქალაქის თხოვნა დაკმაყოფილდება. Ეს პროგრამები რასაკვირველია, გაცილებით უფრო ხარჯიანია და არაეფექტურია. Ის ზოგადად საზოგადოების ჯანდაცვაზე არ აისახება, იმიტომ რომ იქ არის ძალიან სუბიექტური მიდგომები და როდესაც რეფერალური პროგრამები მუშაობს იმის ხარჯზე თუ რომელი კომისია სუბიექტურად რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს რასაკვირველია, არ არის სწორი.
Olaze didi odenobis tanha iulishi da aprilshi, adgilubrui tvitmartelobis archeonebamde erti tvit adre gamoiqo. Aprilshi referaluri programis parglebshi gatsemuli dafinanseba iulisistvises 9.5 milioni dajarbebs. 2011 წელს პროგრამის ბიუჯეტი 4.200.000 ლარი იქნება. 2010 წელს კი რეფერალური პროგრამის ბიუჯეტი 13 მილიონ ლარზე მეტი იყო და 4713 პაციენტი დაფინანსდა. თუმცა საქართველოს კანონმდებლობის 51-ე მუხლის თანახმად ამ ადამიანების ვინაობა, დაფინანსების რაოდენობა და თარიღი უცნობია. Ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ვერ უზრუნველყოფს მთლიანი მოცულობით იმ სამედიცინო დახმარებას, რომელიც ესაჭიროება მოსახლეობას. Მთლიანად ვერ ფარავს. Მთელი ტექნოლოგიები, რომელიც საჭიროა, თქვა, ამ დაავადებების მოვლისა და პატრონობისათვის და მათი არდაშვებისათვის, სამწუხაროდ სხვადასხვა მიზეზების გამო სახელმწიფოში ჯერჯერობით არ არის. Ექიმები და ექსპერტები მიიჩნევენ, რომ გამოსავალი პირველად ჯანდაცვაშია. Prevenciase cutnis, orat pirola de jandatsvis, rgolze, rucav sau brobdit. Aesari da va debata prevenția. Anu sahelnci poscațile bitu pro iapi da ujdeba. Profilactica da va debebis. Vidre șemdgom matim kurnaloba. Soprios jandatsvis organizației recomandatsit. Mismat zaurma kwekneba gansa kutrebuli urat reba pirola jandatsvas unda mi acțion. Tumca miuhedava damisa da va debata adreuli gamovlenisa. Da screeningis programis biugeti. Orietas tertmetzel cina sangarishu celtan shedarebit da ahulobit orasia tasilare cemcirta. Da ori milion otkhas ormuz da eksia tasilare shiatgina. 2010 წელს ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 1.610 მილიონ 715.700 ლარი იყო. 2011 წელს დაახლოებით 4 მილიონი შემცირდა. Თუმცა გაიზარდა სამინისტროს ცენტრალური აპარატის ბიუჯეტი და 2011 წლისათვის 8.108.500 ლარი შეადგინა. Არსებული ბიუჯეტიც იძლევა იმის საშუალებას, რომ გაცილებით უკეთესი ჯანდაცვა გვქონდეს, ვიდრე გვაქვს დღეს. Უფრო ხარისხიანი და უფრო მოცულობითი. Rasakurvelia ხელმისაწვდომი მარტივი გამოსავალი რომელიც მდგომარეობს მხოლოდ იმაში რომ ხელისუფლებამ გამოიჩინოს პოლიტიკური ნება. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ 2010 წლის ანგარიში გამოაქვეყნა სახელმწიფოს მიერ ჯანდაცვის სისტემაში ერთულ მოსახლეზე გაწეული ხარჯის მიხედვით შემდეგი სურათი გამოიკვეთა. Საქართველო $35, აზერბაიჯანი $38, სომხეთი $63, უკრაინა $121, რუსეთი $316, თურქეთი $320, ლიტვა $523, ხოლო ესტონეთი $640. სახელმწიფოს მიერ ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯის პროცენტული მაჩვენებლები ასე გამოიყურება. ესტონეთი 76%, ბელორუსია 75%, ლიტვა 73%, უკრაინა 47%, სომხეთი 47%, აზერბაიჯანი 26%, საქართველო 18%. Ეს იმას ნიშნავს, რომ სამედიცინო მომსახურებაზე მოსახლეობა საკუთარი ჯიბიდან დაახლოებით 82% იხდის. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის 193 წევრ ქვეყანას შორის სახელმწიფო დაფინანსების მიხედვით საქართველო ბოლოდან მეორე ადგილზეა. Ის მხოლოდ მიანმარსა და გვინეას უსწრებს.